მოჭიროთ, ეს არის side scroller სიტყვის ვიდეო გაკუთილი ნომერი 18. ამ ვიდეო გაკუთილში ჩავაწყოთ death animation. ანიმაციები გვახსენენ მოქვს, სადაც თქვენი დაწყობა, შევიდეთ sprite-ებში, ვიპოვოთ ის ანიმაცია, რომელიც მოხსნებელია death-ზე. Ак single-დან გადავიდეთ multiple-ზე, აიჩი sprite editor-ი და დაყავით 1760 სიმაღლე ჩვენი sprite-ის კადრების რაოდენობაზე, რომელიც არის 110 სიმაღლე. ვისაც დაჭრით, აიჩიეთ apply. Გამოშალოთ. ახლა გადავალ ანიმაციაში. Overshot players. Ჩამოშლილი ახიან დაბლა. Create new clip. შევიდეთ animator. Და დავაწეროთ player. Death. Ყველა ფრეიმს ჩავაგდებ. დაახლოებით 50-60 და უკესად გამოიყურება. Ამის შემდეგ უნდა გადავიდეთ ანიმატორში. აქ ავირჩიოთ ისო player-ი. Და აქ დაემატა player death-ი. Უნდა ვიცოდეთ, რომ player death შეიძლება ნებისმიერ დროს მოხდეს, მაგალითად პერსონაჟი შეიძლება მაღლა ხდებოდეს, მაგრამ რაიმე მოკლას. ან დარბოდეს და რაიმე მოკლას, ან ერთ ადგილზე იყოს და მაგ დროს მოკლას მოწინააღმდეგემ. Ამიტომ ნებისმიერ მდგომარეობაში უნდა ჩაერთოს ეს ანიმაცია, ამიტომ ავირჩიოთ margin აღილაკი, make transition და player death. ამის შემდეგ ავირჩიოთ transition-ი. აქ უნდა გქონდეს რაიმე პარამეტრი, რომელიც განსაზღვრავს პერსონაჟის სიცოცხლე, როცა ნაკლებია 0-ზე, ან 0-მდე რაღაცაზე. ამიტომ შევქნათ პლუს, ფლოატი, რადგან სიცოცხლე ფლოატით განსაზღვრეთ და დავარქვათ HP. და HP აქ ავირჩიოთ moment. HP თუ არის ნაკლები 0-მდე ნომერზე, ანუ თუ 0-იან უფრო ნაკლები, მაგ შემთხვევაში გადავიდეს player death-ის ანიმაცია. როგორც წინა შემთხვევაში, any state-დან, როდესაც jump land-ზე გადადიოდა, ბევრჯერ იძახებდა, ამიტომ ჩამოშალეთ setting-ები და can transition to self გაუთიშოთ, რომ ეგ აღარ მოხდეს და მხოლოდ ერთხელ ჩაერთოს. ამასთან ორჯერ დავაკლიკოთ player death-საც და ნახოთ loop-ით ჩართული აუცილებლად გაუთიშოთ, რადგან ამის გამო არ გამეორდეს ანიმაცია. ეხლა ის გადაგვრჩენია, script-დან დავარეგულიროთ, რომ HP იყოს იგივე რაც current health-ი. Да, როცა current health-ი ჩამოა პერსონაჟის 0-მდე ან 0-ის დაბლა, ავტომატურად გახდება HP-ც, ეს პარამეტრიც სწორი, რაც ავტომატურად ჩართავს player death-ს. და ცოტათი შევცვალოთ player death-ი როგორ ხდება, ეგეც script-დან. ამოგეწოთ script-ი. აქ პირველ რიგში დაგჭირდება, რომ animator-ი მომდიშნოთ. Animator. დავარქვათ my anim. Start-ში უთხრათ რა ზულაპარაკობთ. Player healthy work player-ს მაგრებული, ამიტომ პირდაპირ აუჩიოთ get component ჩვენი player-იდან. და აქედან დაგჭირდება animator. ფრჩხილები დახურვა. Update-ში ჩამოვიდეთ და დავწეროთ my anim წერტილი set float ფრჩხილები. ამით განსაზღვრავთ ჩვენ პარამეტრს, რომელიც არის HP, სახელი არის HP, აქ დავწეროთ ბრჭყალებში. HP დიდი ასოებით, შემდეგ ძიმე და ეს HP რა ღირებულებას უდრის? ეს არის ჩვენი current health, რომ გავხადოთ ჩვენი HP იგივე ღირებულების, რაც არის current health და current health-ი 0-ზე ჩამოა. HP-ს 0-ზე ჩამოა, როგორც თქვი, რომელიც დაატრიერებს ჩვენი ანიმაციის ჩართვას. ამიტომ დავწეროთ აქ სულადის სახელი, ეს არის current health. ჩავხდოთ. გიბატონ. და ახლა ნოცადოთ, რომ ეს ანიმაცია გავთიშოთ, რომელიც არის ახტომის ანიმაცია და ჩაბორნის ანიმაცია, იმ შემთხვევაში თუ HP არის 0-1-ზე ნაკლები. ეს რო გავაკეთოთ, მაგალითად transition-ი ავირჩიოთ, დავამატოთ HP. და მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა ჩაირთოს ანიმაცია, თუ HP მეტია 0-1-ზე. და სულ ეს არის. ეხლა უნდა გავაკეთოთ ისე, რომ როცა პერსონაჟი სიცოცხლე მთლიანად დააკლდება, rigid body გავუთიშოთ, რომ მოძრაობა აღარ შეძლოს. შევიდეთ script-ში, ჩამოვიდეთ death-ში და აქ იმის მაგია, რომ game object-ი უბრალოდ გავანადგუროთ. პირველ რიგში, როგორც კი death-ს გამოიძახებთ, ანუ პერსონაჟი HP 0-ია, უნდა გავუთიშოთ rigid body.
მაგრამ პრობლემა შეიძლება იმან შექმნას, თუ პერსონაჟი მაგალითად ჰაერშია და rigid body-ს მაშინვე გაუთიშავ და ჰაერში მოკვდა. დაბლა აღარ ჩამოვარდება. ამიტომ შევქნათ if statement-ი. აქ უნდა ვიკითხოთ, რომ პერსონაჟი თუ მიწას ეხება, ანუ is grounded უნდა გამოვიზახოთ character controller-დან. აი ეს არის is grounded. ეს არის public-ი, ანუ შეგვიძლია წოდება გქონდეს ამასთან. Character controller უკვე გვაქვს, სადაც არის is grounded-ი. ამიტომ ჩავწეროთ character controller წერტილი is grounded უდრის true. ამით ვეუბნებით, რომ თუ პერსონაჟი მიწას ეხება, მხოლოდ იმ შემთხვევაში გაეთიშოს ჩვენი rigid body, აქ რასაც ჩავწერთ. ჩავწეროთ player rigid body მონიშნული არ გვაქვს, ამიტომ ჯერ ეგ მონიშნოთ. rigid body to be my rb. და სტარტშიცაც უთხრათ რა არის. my rb უდრის get component rigid body to be. და უნდა გავთიშოთ my rb წერტილი simulated უდრის false. წესით ამ კოდის გამოყენებით ჩვენ rigid body-ს გავუთიშავთ ფუნქციას ჩვენ ქარაქტერზე. ჩავწოთ. ან თუ მიწაზე დგა, თუ მიწაზე არის პირდაპირ ითიშება პერსონაჟი. ცალკე ანიმაცია როგორ ჩაერთვება სიმაღლეზე თუ ახტა პერსონაჟი. პირდაპირ ითიშება, რაც უკეთესია. ეხლა რამენადაც შევამოწმოთ, თუ პერსონაჟი ჰაერშია და ისე მოკვდა, რა მოხდება მაგ მომენტში? NMB Octopus მოუნიშნა. Rigid body-ში გრავიტაციას ავირჩევ 0-ს. დავწევ ჰაერში, რომ ცოტა მაღლიდან დაიწყოს სიარული. მომენტ ფათარნები არავწიეთ. პრობლემა შექმნის, აი ესე იყოს. ნუ შემოტრიალებ შეძლოს. Circle collider შეეხო დაბლიდან ეტყობა, ან ვეცდები გვერდიდან შევეხო. ცოტა დაბლა ჩამოწევ. მოდიშოთ NM-ი, ჩამოვიდეთ დაბლა და damage-ი გავუზარდოთ 2-დან 5-ამდე, რომ ერთი დარტყმით შეძლოს პერსონაჟის მოკვლა. როგორც ხედავთ, პერსონაჟი ჰაერშივე გაჩერდა და rigid body მოიხსნა ავტომატურად, როგორც კი სიცოცხლე დააკლდა და ჰაერში დაბლა აღარ ჩამოვარდა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვთქვით, იმ შემთხვევაში მოხდეს ეს კოდი, თუ is grounded-ი არის true, მაინც გამოიძახა ეს კოდი. და ეს შეიძლება იმიტომ მოხდა, რომ პერსონაჟმა როდესაც გადაკვეთა collider-ი, აი აქ თუ ჩამოვალთ is grounded-ზე, on collision enter-ის შემთხვევაში ნებისმიერი collision-ი ხდის is grounded true-ს. ამიტომ ისე უნდა შევცვალოთ, რომ is grounded true მხოლოდ იმ შემთხვევაში იყოს, თუ პერსონაჟი ეხება კონკრეტულად მიწას. NM Octopus-ს და NM Moments დაბლა ჩამოწევ ისო. როგორც დაინახეთ, პერსონაჟი რომ მოკვდა ჰაერშივე კი გაჩერდა, მაგრამ სხვა ანიმაციები აღარ ერთვებოდა. იგი მას ნიშნავს, რომ ჩვენ transition-ში რომ დავაყენეთ HP is greater than 0.01, ამან იმუშავა. თუ პერსონაჟი მოკვდა, ეს არასტორი გამოვა და სხვა ანიმაციები აღარ ჩაერთვება, როგორც არის ჩამოვარდა ნახტობა. და პირდაპირ ჩაერთვება death animation. დღესთვის ეს არის, მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.